უკვე მეორე დღეა ძმები ნობელების ქუჩაზე მცხოვრები ბავშვები სკოლაში ვერ დადიან წუხანდელი გადაუღებელი წვიმის შედეგად აქ კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაა შექმნილი. თოუჭყაპის შედეგად წყლის დონე მოიმატა და საცხოვრებელ სახლებში შეაღწია. ადგილობრივთა ნაწილმა დილით სამსახურში წასვლა მანქანითაც ვერ შეძლო. მეზობლები ერთმანეთს კიბით უკავშირდებიან. აქ ცხოვრებლები უკმაყოფილებას გამოთქვამენ თამარის დასახლებაში მერის წარმომადგენლის თამარ სალუქვაძის მიერ გაკეთებული განცხადების გამო, სადაც იგი აცხადებდა, რომ ოჯახებმა არხები თვითნებურად მშენებლობებისას ამოქოლეს. განცხადება თამარ სალუქვაძემ ამავე თემაზე ქუშინ გააკეთა. წყალის სიმაღლე ადიოდა მეტრზე. მეტრზე იყო სიმაღლე და მაშინაც დაბრუნდა და შემოვიდა. მერე ცოტა გაწდიდეს ხელით, ხელოვნურად და მაშინამ გაიარა, მაგრამ ბავშვები ვერ გავიყვანეთ. ხო, ბავშვები, ახლა რამოდენიმე ბავშვი, სამი მოსახლის ბავშვი სკოლის მოსწავლეები სახლში არიან. რა ვიცი, ახლა ერმაკოვსაც ვთხოვეთ აგი. ერმაკოვი როცა სათავეში გადიოდა, კი ვთხოვეთ, რომ გაგვიკეთე და ვიხჩობი წყალში. ამაში ხედი რამდენიმე შოკია დადებული, რომ გამოვიდეთ. აი აქანი არში ვერ შევდივა, მეზობელთან ვერ გადმოვდივა, სადმე მაღაზიაში მივიდე ვერ მივდივა. ქუში რომ მოვიდნენ და რომ თქვენ ტელევიზიაში რომ გადმოსცენ თვითნებურად გააკეთეს, თვითნებურად რა გააკეთეს? ყველაფერი იმით არის გაკეთებული კანონიერად. რომელი კანალიზაცია არის აქ ჩამარხული, მოვიდნენ თვითონ მონახონ თვითონ სადა მათი გაკეთებული რომელი არის. ხო და მაშინ ჩვენ არაფერი სათქმელი აღარ გვექნება. მოვიდო თვითონ შეამოწმო, ნახო რომ ჩვენ რომელი კანალიზაცია დავაყრუეთ. ქუჩები მოისილა და მოსილული არის ჭები წვიმის შედეგად. თქვენ ფიქრა სამუშაოების დროს დაზიანდა თქვენ მოხდა მისი მოსწორება და დაიმალა? არა, ზედაპირული არის და ამიტომ ზედაპირული ფენას მოუხსნით ახლა და გაიწმინდება და პრობლემას მოიხსნება. თქვენ ფიქრა ნავმისადგომის მშენებლობის დროს შემდგომ მოსწორდა ეს ტერიტორია და მაშინ დაიწერა ეს ჭები? ნუ მოსწორების შედეგად რაღაცა უნდა ახლა არ მოხდა მე ყოველდღიურ მიქცევა და რომელიც ახლა იწმინდება.